Am
ჩამოვიდა, ეხლით ერთი ადგილი და ჩამოვიდა ვისთან. ჩამოვიდა ადამიანებთან, ვინც მიხვდნენ დაპირულებები ყავზე. ანუ ქართლის ცხოვრებაში წერია, დარსაც კი შეჭამდნენ. დარსაც კი შეჭამდნენ, ვისეთ წარმართული მომარველებში იყავ. წარმოიდგენია საკუთარ შვილებს, ანუ ადამიანებს ჭამდნენ და ადამიანებს ანუ მიხვდით ეს ჩვეულებრივ წარმართულ ცხოვრებაში იყო, ჩვეულებრივ იყო ეს ჩვენ არ ისე იგი არავისთვის არ გავს ჩვენ ისე ახლა ჩვენ ისე ესეთი იყო კულტურა, ასეთი იყო და ასეთი ვიყავი და ეს პატარა სიფრიფანა გოგო აი ორეთ ნათლიას სახით წერა როგორც თქვი და ეს კერდა სახით ამ გაყინოხარში უამრავ წინამდებობა ისიც მინდა რომ გადავდო და მოვიდა ადამიანებთან როდესაც კლიენტი გაყინულები იყო ახლა მას რო დაეწყო და წარმოიდგინეთ მიხვდით აქ რომ ეს ესე არ აი მისი მთელი მოღვაწეობა იყო ჩვენი გულის გასაღობად მოგეთქვით ჩვენ დავიბრუნებინეთ მოგეთქვით გაეოხო ჩვენი გული მოგეთქვით მოვიდა გაეოხო ჯერ გვეცნო მოგეთქვით ჩვენ ვერ ვიცანით გახსოვთ ხო წინანდელს რადგანში ჩააგდეთ ხო სამეფო კარი გინდა ადამიანები გინდა ესე იგი არ გაუბოდნენ ყველა სანამ სასწაულები გაიმართა სანამ ესე იგი არმაზი და ზარდენია გაიგდა და კეთა პანიშებულობა არ გასაკეთა მაშინ უბრალოდ წარმოიდგინეთ რა მხედა ამ პატარა გოგოს რამხელა ძალა ჰქონდა და რამხელა ნების ყოფა ჰქონდა, რომ აი ამდენ ხალხში წარმოიდგინეთ ასე კაც ჩამია ხალხში, მოსულიყო და ასე დაიქცევინა და ამიტომ აი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ზუსტად ესეთი დამოკიდებულებაც ადამიანებთან მიმართებაში. უნდა მინდანოს მოსულა არის აი საოცარი არის, რომ ისე აი რაცა პატარა ბავშვის პატარა ადამიანისა როგორ შეიძლება ეს ყოველივე და გავაგო ჩვენი გული და დაგვაგრუნა სად ანუ ნათიასა გავლო გული და მოკიდა ხელი და ისე იგი დედოფალს კომის დედოფალს და ყინულის დედოფალს გამოგვიჭა ისე იგი გამოგვიჭა ბოლოს ეშმარს გამოგვიჭა და დაგვაგრუნა აი მზაზე რომელზეც ეშმა მაგრამ მოდი ახლა ეს თქვა იგივე ტერმინით რომ დავიწყოთ კათრიფის დავიწყეთ 29 საუკუნეში ვარ ქრისტეს ნახვით გამოთქმული მაგრამ ეს სიტყვები რომ სამუდამო პირიჟამი დადგა დედამიწა იყიდება და ადამიანთა გულები ჩერდება ეს ასე არა ესეც იგივე და უმეტეს შემთხვევაში დღეს უფრო მეტადებია იმიტომ რომ ჩვენ გამთბარი გულები გამოდი მაშინ გაყინული გულები იყო და ისინი გათმო ხვდი და მე გამთბარი გულები გამიყიდა და ახლა აი ამ გაყინული აი გამთვარი და გაყინული გულების ისე გათხობა მიწევს ჩვენ. აი ისმის კითხვა, როდესაც თქვა პირდაპირ, ვინ უნდა გააკეთოს? ეხლით მინანინო ხო? მარა ის ეს მინა 21 საუკუნეადაც მინანინოები სამწუხაროდ ეხლით ან ანიბადებიან, ანიბადებიან და რაჭანან. ისინი მოდრეთ არიან. ალბათ მინდა რა, ხომ ეხლით აი ამ ყველაფრის ფუნქცია აღიძლეს ეკლესიაში. და ყველა ჩვენ თანამდებობა უნდა იყოს წინდანი. გახსოვთ მე როგეუნებოდით აი კალებიბაში, მუსაუბაში ჩვენ წევის მერე ხო? დასვიძახეთ ჩვენ. რომ ჩვენ მოგვიწევს მათ მიხვდით ჩვენ წინდანობისთვის ვართ მოწოდებული. წინდანობისთვის ვართ მოწოდებული და წინდანობა რა არის? მიხვდით აი მისი ყოველწლი უნდა შეეხება. აი წინდანობის განვითარება რა არის? შესაძაც მისი ცილობა მოწოდს მაინც აი. შეიძლება ქვეყანა ვერ მოაქციო. შენ გვერდზე ოჯახის წევრი, შენ გვერდზე მყოფი ერთი ადამიანი, ორი ადამიანი და ამ ერთას მდგომარეობაში მიხვდით და აი ისე ყველანაირი წინამდებობა მიხვდით იქ განსაცდელი დამცირება მიხვდით რაღაც აი ეს ხო უნდა გადასალახიყო ჩვენ. ამიტომ ახლა ჩვენ ვფიქრობთ ხოლმე რომ კეთილდღეობის თარგმნა და განათლებაა და უფრო სახელმწიფოებრივი მომენტი წარმოს. ის მისკითხა, ვინ უნდა გააკეთოს ეს? საქართველო ვინ უნდა გააკეთოს ამჟამად? აი ყველა ჩვენ ადამიანი უნდა უკეთ ამაში გამონაცემ. ჩვენ უნდა შევძლო პირველ რიგში საკუთარი გული გაოროს. მე ამზადდავარ მოგზასაც თავის დროზე ათია და ათია მომატესთან მისულიყო და ამზას უნდა დავობეთ ყველანი რომ მივიდეთ და ჩვენ ამ სწორი მისვლით მათთან აერთებული გავაკეთოთ. გული დავობოთ და დავაბრუნოთ ეს ადამიანების საკუთარ სახლში. საკუთარი სახლში არის სახლი არის ეს საკუთის ძიალი და მეძინე და კეთილი. ამიტომ ვიცოდეთ ამისთვის ვარ მოწოდებული. რომ ჩვენზე გადადის ეს ხოლმე. ჩვენზე უნდა გადადეს ეს ხოლმე. ნურავინ უნდა ეოჯებით თქვენი ოჯახის წევრის მოთმინებას, თქვენ
ca adat de mulțumiri și să ceară prin gălgete deci. Ai ieși gălgete, tu o dată ce gălgete, am zis abași, mă vreau ta, mi tu mă desi în gălgete, mă vreau să mă uită da, corelul de ta, un scoi. Are o ești prin gălgete sau dintre ce nu s-a, are o ei, are ești care nu se mai ești prin gălgete sau cabadul de idea de hovăra ca ce este, dar s-a urmă domnilea nu cum are. Miște școală zintre oară, n-am să-și vreau eu, un fris coart. Probabil s-a achinat pe bulă, s-a cafelul comisii probabil, dar misma aia din ahuleva, dar ratul ineva, mertma roase, cu budile și simți mâine, am mers și copilul de bulă. Copilul de bulă se putin și n-am levat mici. Am văzut, am văzut, da, biseri, domnul s-a ție servo, ferm, da, intrimine lor, copilul de bulă, aset în bulă roa și mă vedea copilul de bulă, de chiar o trăiești pentru bilet cristianul la cuneșii a visiții. Am uite un visul lor, ești un mic asa de terminat, ești un mic zar, să zicem. Au și eu, mă gândesc, stau și eu nicot, am și oblet pe un mic, au și ce au de desprimirea și ai țară că ai greu de vizit. Nu au vizit trebuie să stau, au obținut că ai am condești, să vedeți. Dar trebuie martie de tine în atunci, vizit pedagogie pe care sunt de dai masurile, de la organizații cineva am zis să stau, dar trebuie martie de paralele, trebuie să dau și eu vizit. Întotdeauna trebuie să avem scălața marturi, scălața ucure de mâna și să vizibem și încă spalele de calorii ai în standard cu așa. Dar la mulți trebuie, trebuie să ai în vorba și să fie, până la minus, pentru că eu sunt în scălața și de dat, până la minus, bine o să pentru că alui spiritualii să se îndemnit trebuie, dar vorba de mâna, dar la mulți trebuie, vizi că asta, vizi, obiect, neapoi eu scapăita, pentru că ai văzut, arăța puțin de educație, când se nașe eu, Adamiană Vis, anchetul și-o întrebăsă, dar Adamiană Vis a fost învățat și-o întrebăsă. Dar o țuimă, dacă ai văzut. Când te-a luat.